საღამოშთო ვიცა თქვენ დიას უყურებთ ეს ток შოუ კვირის რეალობა, რომელსაც ყოველ პარასკევს 20 საათზე მე ჟურნალისტი გიორგი ახალკაცი წარმოგიდგენთ. ხაშურის მუნიციპალიტეტში 10 ივნის მომხდარი სტიქის შედეგად მიყენებული ზარალი მილიონ ლარს აღწევს. ამის შესახებ ხაშურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, თუმცა ჯერ არ დათვლილა იმ ზარალის ოდენობა, რომელიც უშუალოდ სტიქიამ ადგილობრივ მცხოვრებლებს მიაყენა. ხაშურის მუნიციპალიტეტში ამ დრომდე მიმდინარეობს სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები. სწორედ ეს იქნება ხაშურში განვითარებული მოვლენები იქნება დღეს კვირის რეალობის პირველი და მეორე ნაწილის თემა, რაც შეეხება მესამე ნაწილს. ჩვენ ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად, გაიზარდა თუ არა ჩვენს ქვეყანაში კრიმინალი, როგორც უკვე იცით, ოპოზიცია ამტკიცებს, რომ მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა, კრიმინალის მაჩვენებელი საგრძნობლადაა მომატებული, რასაც ბუნებრივია არის ზიარებს მმართველი გუნდი. გადაცემას ვიწყებთ და წარმოგიდგენთ პირველ სტუმარს, რომელიც გახლავთ რამაზ ნოზაძე, ხაშურის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარობის ყოფილი კანდიდატი. მოგესალმებით, ბატონო რამაზ, გმადლობთ, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონო რამაზ, თქვენს პოსტებს სოციალურ ქსელში ხშირად ვადევნებ ხოლმე თვალს და გამოირჩევით აი ამ მოვლენების აქტიური დაკვირვებით და თქვენ როგორც ვიცი თავადაც იყავით ჩართული სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოებში. პირველ რიგში კითხავთ, რა ვითარება ახლა ხაშურის მუნიციპალიტეტში? ამ ეტაპზე სტიქია ლიკვიდირებულია, ფაქტობრივად დამთავრებულია. მიმდინარეობს დაწმენდითი სამუშაოები, რამოდენიმე დღეს ტიქის შემდეგ, დაახლოებით 2 დღე, პირველ დღეს მუნიციპალიტეტი იყო ჩართული ამ დასუფთავებაში, დაეხმარა მოსახლეობას გარკვეულწილად, დარჩენილი 2 დღე მოსახლეობა თავისი ძალებით უკლავდებოდა ტიქის შედეგებს, საკუთარ სახლებს თვითონ ასუფთავებდნენ. დღეს ჩაატარა გამგეობა, რაც გარკვეული აქცია დასუფთავების, იყვნენ სურამში ჩამოძალებულები, ოჯახებში შეძანდნენ და რაღაც გარკვეული ეტაპი დასუფთავების ჩაატარეს დღეს. დანარჩენი მოსახლეობა ძირითადად თავისი ძალებით უკლავდება საკუთარ სახლებში შესულ შევარდნილ. რატომ არ ყავს ადგილობრივ მუნიციპალიტეტს სათანადო ტექნიკა თუ ადამიანური რესურსი? არა, ტექნიკის სამუშაო რაც იყო, ძირითადად ტექნიკამ რაც იმუშავა, რაც შეეხება ქუჩების და ჩიხების დასუფთავებას, ეს ტექნიკამ დაასუფთავა, მაგრამ შიგნით თვითონ სახლებში უკვე მოსახლეობა თავის ძალებით უკლავდება ამ ყველაფერს. არ ვიცი ხა რატომ არ ყავთ შესაბამისი რესურსი, არ არის რომ დაეხმაროს თუ ნება არ არის, ამას ვერ გეტყვით ხა ეს გამგეობის გადასასყიდია, მაგრამ ფაქტია რომ მოსახლეობა თვითონ თავის ძალებით დასუფთავებს სახლებს. დღეს ჩატარდა ეს აქცია, რაც მე ვნახე სურამში, ცენტრალურ ქუჩაზე, რამოდენიმე ოჯახში. კარგი. ვითარება რამდენად რთულად არის? ჩვენ ვიცით, რომ ეს სურამის მოსახლეობას შეზღუდული აქვს სასმელი წყლის მოხმარების უფლებაც, იქიდან გამომდინარე, რომ ჭები იყო დატბორილი და დაბინძურებული არის სასმელი წყალი, ადგილობრივმა ხელისუფლებამ მათ მოუწოდა, რომ თავი შეიკავონ აი ამ წყლის გამოყენებისაგან. თუ გაქვთ ინფორმაცია? კი, არის რამოდენიმე ოჯახი, რამოდენიმე შემთხვევა, რამოდენიმე ოჯახია, რომელიც ჭიც სარგებლობს, ჭის წყალს მოიხმარს და ეს ჭებია ძირითადად დაბინძურებული ხა თვითონ ცენტრალური სასმელი წყალი, რაც მომდის, ის არ არის დაბინძურებული, იმიტომ რომ ეს სათავეს ნაგებობა ზემოთ არის. ჭები სადაც არის იმ ტერიტორიაზე, სადაც ძირითადად მოხდა სტიქიური უბედურება, იმ ადგილებშია ჭები დაბინძურებული და იქაც სამუშაოებს ატარებენ. რაღაც ქლორავენ იმ წყალს და ამ სამუშაოებს ატარებენ. კი ბატონო. ასე კი. ბოლო წლების განვითარებულ მოვლენებს თუ გადავხედავთ, ხაშურის მუნიციპალიტეტში საკმაოდ ხშირი არის, შეიძლება ითქვას, მსგავსი სტიქიური უბედურებები. იქიდან გამომდინარე ვამბობ, რომ არაერთი შემთხვევა იყო წინა წლებშიც და ძირითადად ეს მდინარე სურამულას ადიდებას უკავშირდება ხოლმე. როგორ ფიქრობთ, საიდან იღებს ეს პრობლემა სათავეს და თუ იყო შესაძლებელი წელს და გასულ წლებშიც, ასე აი გასული წლების მაგალითზე რომ მივიჯეროთ, თუ იყო წელს მაგალითად ეს სტიქის რაიმე ფორმით თავიდან აცილება, ან უფრო ნაკლები ზიანი რომ მიეყენებინა? კი ბატონო, მე გეტყვით, ხა ერთ-ერთი ყველაზე
დისტიკი არა და ატყდა სურამთავსის იყო 2011 წელს ეს გახსოვთ ადამიანური სხვა საკმაოდ დიდი წამოსული ნალექი იყო და ნუ ეს სურამლა შეორთა სურამლა ადიდა ნაპირიდან გადმოვიდა და ამან ფაქტობრივად თლიანი სურამის ის ნაწილი რომელიც სურამლის გასწრევ არის თლიანად დატბორა და ძალიან ბევრი ოჯახი იყო დაზარალებული ამ პერიოდში. ხა ამ სტიქიას პრინციპში ვერ დააბრალებ ვერაფერს ეს ბუნებრივი მოვლენა იქიდან წამოსული არ ვიცი ხა რაღაც ჭორის დონეზე იყო რომ ზემოთ რაღაც ტბა იყო ის ტბა გადმოვიდა თუ რაღაც ჩახერგილი იყო მაგრამ ფაქტი ერთია რომ რა იწვევს ეს სტიქიას ხო იწვევს ბუნების განადგურება პირველ რიგში ის ხეები რომელიც იჭრება რა შემაკავებელი წყალდიდობის ხო იმ ნალექის შემაკავებელი არის ხე ხის ფესვი და ძირთად ხა ამას იწვევს რა მოჭრილი ხეები რომელიც ვეღარ იკავებს ალექს ვეღარ იკავებს წყალს და თავისთავად დიდი წვიმის დროს უკვე ის ნალექი თავისთავად მოდის მაგრამ ეს ბუნებრივი მოვლენა იყო გასაგებია ამის გარდა იყო ქვიშხეთში წყალდიდობა უშხეს წყალდიდობა არ იყო გამოწვეული სტიქიური უბედურებისგან, ეს იყო წყალდიდობა უბრალოდ, ეს იყო გამოწვეული იქიდან რომ ნაპირსანგის სამუშაოები არ იყო ჩატარებული თავის დროზე და აქედან გამომდინარე ეს წყალი გადმოვიდა ნაპირებიდან და ოჯახები დააზიანა. ეხლა იმის შემდეგ ამის შემდეგ 2003 წლის შემდეგ გაკეთდა ეს ნაპირსანგის სამუშაოები ჩატარდა. კი ბატონო, რაღაც გარკვეულ დონეზე, მაგრამ ამ სტიქიის დროსაც ეხლაც ვერ გაუძლო ნაპირსანგის ნაპირსანგება გაბიონი ჩამოიშალა. წყალდიდობის დროს და ეს წყალი ისევ შეუვარდა მოსახლეობას. მე პოსტს, რომელ პოსტსაც წერდი, რომ ოჯახი დაზიანდა, ეს პოსტი ეხებოდა სურამს. სურამში ერთ-ერთ ოჯახს ეს ვიდეო დადებულია და საკმაოდ კაფეო ჩანს. ეს არის ღელე, სადაც ეს არის სანიაღურე არხი, რომელშიც და სტიქიის დროს წყალი უნდა ჩამოედინოს და შეუერთდეს სურამულას, ხო? აი ზუსტად ეს არხია გასაცმელი. მე ამას მიუთითებდი და მე ამას აღნიშნავ, რომ რა თქმა უნდა, ხა ბუნებრივი მოვლენა, სტიქია და სტიქიას ვერავინ ვერ დაუდგება წინ, ხო? ნუ ყველაზე გამთავრებული ქვეყანა იაპონია, ნახეთ როგორც დააქცია, ხო, სტიქიამ თავის დროზე და უბრალოდ მე ამ ხო, განსხვავდებოდა. არა, ხო, ნუ ფაქტია, ხო, ხა იმან ვერ გათვალა თქვა და ხა ვერ იტყვი იმას, რომ სტიქია შეიძლება წინ აღუდგე და შეაჩერო მთლიანად იმას, მაგრამ პრევენციული ზონები ხო შეიძლება მიიღო. ის ოჯახი, რომელი ოჯახსაც მივსაუბრობდი, ცხოვრობს სანიაღრი არხის პირას ზუსტად. ეს სანიაღური არხი მე გადაღებული მაქვს სურათებს მიდევს სტიქიის შემდეგაც დავდეს სურათები სანიაღური არხში არის ამოსული ხეები რომელმა ხეებმაც წყლის ამოსვლის დროს შეაჩერა დინების მიმართულება და შეუცვალა დინების მიმართულება და ზუსტად აი იმ ხეებთან ორი ხეა ამოსული რომელი ხეებიდანაც ეს წყლის ნაკადი წამოვიდა სახლისკენ და მინდა გითხრათ რომ ეს ოჯახი არ ვიცი სასწაულებრივად არის გადარჩენილი იყო სახლში мама მცირეწლოვანი გოგონა და ბიჭი. მეზობლები ვარ დახმარებოდნენ ამ ოჯახს. ის ოჯახი ვერ გადარჩებოდა. არ არსებობს, იმიტომ რომ წყალმა შეუმტრია ფანჯრები, წინ გამსვლელი კარები ჩაუკეტა და ფაქტობრივად მთელი ის წყალი, რაც მიაწვა აქედან წამოსული წყალი შევიდა სახლში. ნუ მთლიანად სახლში ტრიალებდა. უბრალოდ მეზობლების დახმარებით გვერდი და ფანჯარა გააღეს და იქიდან გადმოიყვანეს. მე ამაზე ვამბობ, ამის პრევენცია შეიძლებოდა. ეს არხი რო ყოფილიყო გაწმენდილი თავის დროზე, იმიტომ რომ აქ ბევრი რამდენიმე განცხადება არ დაწერილი ამ მაცხოვრებლებს. ამ უბნის მაცხოვრებლებს რომ ეს არხი გაწმინდა თორემ წვიმის დროს შეიძლება გაწმინდა ევალება ადგილობრივ ადგილობრივ რა თქმა უნდა გამგეობას თქვენ თუ მიიღეთ პასუხი მათგან აი რატო არ მოხდა ამის პრევენციული არც ვერ გეტყვით ახლა მე სურათებს დავდე რამდენჯერმე დავდე რამდენჯერმე ვისაუბრე დღეს ქვიშხეთში ვიყავი გაფიცოს და გამგებელი შევხვდა და ნაწყენია რატომღაც ჩემზე გამგებელი რომ ჩემზე ხო რატომ საუბრობთ ჩემზე და მე ხა მე საუბრობ ფაქტებზე მე ხო რაღაცა ხო არ მომი ფოტოშოპი ხო არ გამიკეთებია ხო გადავიდა სურათები სტიქის მეორე დღეს და გადავიღე სტიქიდან ორი დღის შემდეგ კიდევ ეს არხი კიდევ ზუსტად ანალოგიური სიტუაციაა ის ხები ისევიქ არის არავის არ გაუწმენდია ეს არხი დღეს ღამით მაგალითად წვიმა რომ მოვიდეს შეიძლება იმ ოჯახმა იგივე შედეგი მიიღოს. გასაგები. აა ბატონო ამას თქვენ ამბობთ რომ ანუ თქვენი საუბრიდან ყოველ შემთხვევაში ასე მიკვეთება რომ ხაშურის მუნიციპალიტეტის გამგეობა ვერ ასრულებს საკუთარ მოვალეობას და ვალდებულებებს ისე როგორც უნდა ასრულებდეს. თავას უსწოთ ხო? ფაქტი, ნუ ფაქტია. ანუ ამას იქიდან გამომდინარე კითხვა და კითხვას დასმა იქიდან გამომდინარე დავიწყოთ რომ აი დიას ვებგვერდზე მიმდინარეობს კვლევა სადაც ყველაზე ანუ 44% უკვე ხარს უჭერს და ამბობს რომ რეგიონში ანუ შიდა ქართლის მასშტაბით ყველაზე უკეთ მუშაობს ხაშურის მუნიციპალიტეტის გამგეობა. რა სიტყვით? კი ბატონო, მე წინა კვლევაც ვნახე.
ამის წინაკლებაც იყო დადებული, სადაც ბოლო ადგილზე იყო ხაშურის გამგებლობა. მე ვერ გეტყვით ახლა ეს გამოკითხვა როგორ ტარდება, ვინ იღებს მონაწილეობას, რამდენი ადამიანი იღებს მონაწილეობას, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე ესეთი გამოკვლევა არ მაძლევს იმ პასუხს, რა პასუხებს მე მაქვს. მე უფრო სხვა გამოკვლევები მაძლევს იმ პასუხს, რაზეც მე ვსაუბრობ. ხალხთან პირადად კონტაქტი მაძლევს ამის საშუალებას, რომ მე ეს ვისაუბრო, იმიტომ რომ დღეს ხაშურში, არ ვიცი, რამდენ ადამიანსაც არ უნდა გაესაუბროთ. ალბათ 10 ადამიანიდან 8 ადამიანი გეტყვით რომ უკმაყოფილოა დღეს ხაშურის გამგებლობის მუშაობა. მე არ ვიცი დღეს ამ გამოკვიმაში გამოკითხვაში ვინ იღებს მონაწილეობას, რა კატეგორია იყოს. ფაქტია, ხაშურის მოსახლეობის 10 ადამიანიდან 8 ადამიანი გაგიდეთ. მაყურებას ვეტყვით რომ აი ამ გამოკითხვაში 10000-მდე ადამიანს აქვს მონაწილეობა მიღებული და როგორც შემც არის ცნობილი, ერთი კომპიუტერიდან არის ერთი ხმის მიცემა შესაძლებელი. ეს არის ინტერნეტ გამოკითხვა, რომელსაც დიას ვებგვერდი სისტემატურად ატარებს ხოლმე ბუნებრივი კითხვა სხვა და სხვა. მე ძალიან მოხარული ვიქნები, მინდა გითხრათ, ჩემთვის ეს არ არის სასიამოვნო, მე რასაც ვსაუბრობ, რაღაც კრიტიკული მომენტი. პირიქით. თქვენ თუ მიიღეთ გამოკითხვაში მონაწილეობა, რომელს დაუჭირეთ. სამწუხაროდ, იმიტომ რომ მე პირიქით მოხარული ვიქნები. ეხლა თქვენ თან რომ ვიჯდე მე და აკსაუბრობდე ხაშურის განვითარებაზე, როგორ კარგად ვითარდება ხაშური, როგორი წარმატებული რაიონია, როგორ კარგად მუშაობს, უფრო რა ვიცი, აი მოხარული ვიქნები მე ამ საუბრით, ვიდრე ეხლა რასაც ვსაუბრობ. გასაგებია. თქვენ ასევე დღეს იმყოფებოდით აქციაზე, რომელიც გამართა სოფელ ქვიშხეთში, მოსახლეობა შეიკრიბა იმ გვირაბთან, რომლის მშენებლობასაც 20-მდე 20 მეტი სახლი შეიძლება ითქვას, რომ შეეწირა. ყოველ შემთხვევაში ცხოვრებას ადამიანები ვეღარ შეძლებენ გარკვეული წლების შემდეგ, მათი ნაწილი ახლაც ვერ ახერხებს იქ ცხოვრებას. რა მოხდა აი ამ აქციაზე, რა იყო შეკრების მიზეზი? შეკრების მიზეზი იყო ის, რომ აქ არის დაზარალებული დაახლოებით 30-ზე მეტი ოჯახი. მაგრამ არს გამოყოფილია 6 ოჯახია დაზარალებული კოლაფსის გამო, იმიტომ რომ ეს 6 ოჯახი პირდაპირ გვირაბის თავზე ცხოვრობდა და გვირაბის გათხრის დროს ჩაინგრა მიწა და ფაქტობრივად ეს 6 ოჯახი გაუკვლობაში ცხოვრობს. არ იცის იქ ცხოვრება, ცხოვრების გაგრძელება შესაძლებელია თუ არ არის შესაძლებელი. დანარჩენი 30 ოჯახი დაზარალებულია აფეთქებების დროს, გვირაბის რო ითხრებოდა, ფეთქდებოდა გვირაბი და ამ დროს არის დაზარალებული. დაბზარული კედლებით რა კარები არეკეტება ზოგს, ზოგს საერთოდ გახსნილია კედელი და სინათლე გადის. ამ ყველაფერზე ამ ადამიანებმა ძალიან ბევრჯერ ჩაატარეს აქცია და 2014 წელს შედგა შეთანხმება ესეთი, ხელშეკრულებაც არსებობს, რომ გვირაბი რომ გაცდებოდა 1 კილომეტრით სოფელს, ამ კომპანიას, ამ ჩინურ კომპანიას უნდა მოეყვანა სპეციალური აუდიტის სამსახური, ეს სამხარეული უნდა ყოფილიყო, რომელსაც უნდა შეეფასებინა ზარალი, რა ზარალი დაუდგა მოსახლეობას, შემდეგ უნდა მოსულიყო, გაკეთებულიყო ხარჯსაღრიცხვა, რამდენი უნდა გადაიხადათ მოსახლეობისთვის და შემდეგ უნდა აენაზღაურებინათ ეს. მაგრამ სამწუხაროდ 2014 წლიდან ეს გვირაბი გასულია უკვე ხაშურიდან, დაახლოებით 1 კილომეტრი მეტით არის გასული ხაშურიდან კი არა ქუშხეთიდან და არავინ არ უნაზღაურებს ამ ადამიანებს, არაფერს, არავინ არ მოდის, არავინ არ ეხმიანება და ფაქტობრივად გაუკვლობაში ეს ხალხი ვერ გაიგებს რაკნას. ხო როგორია 4 წლის განმავლობაში ცხოვრობ სახლში, რომელიც არ იცი ჩამოგენგრევა თავზე თუ არ ჩამოგენგრევა თავზე, შეიძლება ცხოვრება თუ არ შეიძლება ცხოვრება, ხო? გავკოლობაში ეს ხალხი და მაგიტომ დღეს გადაწყვიტეს საბოლოოდ ჩაეკეტათ გვირაბი, ჩაატარეს აქცია და ელოდებიან წარმომადგენლებს, მე როგორც პასუხი მიიღეს. აა დღეს არ ყოფილა წარმომადგენელი არავინ მათთან, გამგებელი იყო ამოსული ხაშურის რაიონის გამგებელი და ისე საუბრა, ბიუროს წარმომადგენლები იყვნენ იმის რა ქვია დეპუტატის და როგორც ვიცი, ვისიც იყო ჩამოსული სამხარეო გუბერნატორი. გუბერნატორიც შეხვდა და მე როგორც ვიცი აუქვეს, რომ გვერდში დგომა აუქვეს, უთხრეს, რომ თქვენს გვერდით ვიქნები, დაგეხმაროთ კონკრეტ რა შეიძლება. ხვალ ჩამოდის რკინიგზის წარმომადგენელი დილის 10 საათზე და უკვე იქ უნდა გადაწყდეს ამ ხელშეკრულების მსვლელობა როგორ მიეცემა. დაიწყება ამ შეფასება და დაიწყება ამ ხალ სანაზღაურება თუ ისე-ისე გაიწყება. კარგი, აქვე კითხავთ, რამდენად მასშტაბური არის არალი? მე კი ვუთხარი მაყურებელს, რომ 20-ზე მეტი სახლი არის დაზიანებული, აი
თქვენ თუ ნახეთ პირადად რა მდგომარეობა არის? კი, მე ნახე მაქვს ეს ოჯახები და დავდივარ, მე ადრეც ვიყავი აქ, რომ როდესაც ეს სტიქია მოხდა, მაშინაც ნახე, ეხლაც ნახე და საკმაოდ მასშტაბური. ეს 6 ოჯახი განსაკუთრებით არ ვიცი, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მიწაა ჩანგრეული მათ ქვემოთ, შემდეგ უკვე ამ ჩანგრეულ მიწაზე გვირაბი რო გავიდა, გვირაბის თავიდან გაამაგრეს ეს მიწა და იქ გეოლოგიაა ჩასატარებელი. გეოლოგია თუ არ ჩატარდა იმ ადგილზე, ხო და არ გაირკვა შემდგომში რა შეიძლება მოხდეს, ეხა ამ ადამიანებმა რო დღეს წარმოგიდგენთ რაღაც გარკვეული თანხა აიღონ, თქვათ, რაღაც სიმბოლურად თქვათ 10000, 15000 ლარი აიღეს. და ხვალ მოხდა ისე, რომ ეს ახლი დაინგრა. საწავიდეს ეს ხალხი, ხო? ამიტომ მითხოვს ეს ადამიანები, რომ ჩამოვიდნენ გეოლოგები, ჩატარდეს გეოლოგიური გამოკვლევა, დაიდოს დასკვნა, დაწერილი, რომელზეც იქნება დაწერილი, რომ ეს სახლი აღარ დაზიანდება და უშოთ ხვალ ზეგან მოიწება. მეტი თვალსაჩინოების მაყურებელს რომ უთხრათ, ეს გვირაბი რა რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი რომ ადამიანები? გვირაბი ნამდვილად მნიშვნელოვანია, ნამდვილად სტრატეგიული ობიექტია, იმიტომ რომ ჩხაროსნული მატარებელი უნდა გავიდეს და ჩხაროსნული მატარებელი გადმო თქვენ როგორც ისეთ პერევლიდან გადიოდა, ხო, ჩხაროსნული მატარებელი და აქედან უფრო სწრაფად მიდის, უფრო სწრაფად ფარავს. დასავლეთ საქართველოს მიმართ. დასავლეთ საქართველოს მიმართ თუ ერთება, მაგრამ მე მეორესაც გეტყვით ახლა, დღეს ამ გვირაბის გამო, როგორც ვისაუბრეთ, ზვარეს აქვს უკვე პრობლემები იქეთ. შეიძლება საერთოდ ზვარეს გადასახლება დაჭირდეთ, როგორც საუბრობენ, იმიტომ რომ წყალი გაქრა ზვარეში, როგორც დღეს ინფორმაცია მოვიდა, ზვარეს წყალი, მინერალურ წყალს, რომელიც იყო ფაქტობრივად დამქრალია და ზვარე დგას გადასახლების საშუალების წინ. ეს დღეს გავიგე ინფორმაცია, მე არ ყოფილვარ, ვერ ვადასტურებ, არ მინახია, უბრალოდ დღეს ესეთ ინფორმაციას გავცილდა და ამიტომ ძალიან ბევრი რაღაც უარყოფით გამოიწვია ამ გვირაბის მშენებლობამ და რატო ხდება, რომ ეს კომპანია ამდენ ზიანს აყენებს და არ იღებს თავისთავად ამ ოჯახების დაკმაყოფილებას, უბრალოდ ამას ვერ ხვდები, თორე კი ბატონო, სტრატეგიული ობიექტია, ქვეყანას ჭირდება, იცის ახალხმა ესეც, რა ვიცი, ხა 4 წელია ელოდებიან, მაგრამ უნდა დაკმაყოფილებას გასაგებია. გასაგებია. დასასრულისკენ მივდივართ და მინდა გკითხოთ, ისევ მინდა აი ამ ბოლო სტიქიას დაუბრუნდე და აქ გკითხოთ, რამდენად მასშტაბური არის ზარალი, როგორც ჩემ წერის ნობელი მოსახლეობას გაუნადგურდა საყოფაცხოვრებო ტექნიკაც კი, აღარაფერს ვამბობ კოსმეტიკურ რემონტზე სახლში. რამდენად აქვთ მათ იმის იმედი, რომ აი ამ დანაკლის აუნასხაურებს ვინ? სამწუხაროდ გავრცელებული ინფორმაციით, ეხა წეგან თქვენ ახსენეთ თანხა, რომელიც გამოყო სახელმწიფომ, გამგებლობას განაცხადა, რომ 915000 ლარი გამოყოფილია მხოლოდ ინფრასტრუქტურული სამუშაოებისთვის, არის გზები, საკანონმდებლო. მოსახლეობის მიყენებული ზარალი, მოსახლეობისთვის მიყენებული ზარალი ჯერჯერობით დათვლილი არ არის, მაგრამ გაურკვეველია ისიც, ეხლა როგორც ვრცელდება, რამდენად ან რა ანაზღაურდება, ან რამდენად ანაზღაურდება. ეხლა გუშინ ესეთი ტექსტი წარმოთქვა ბატონმა გამგებელმა, რომ ეხლა ღვინოს და საკვებ პროდუქტებს, რომელიც პადალში ქონდა, იმას ვერ ავანაზღაურებთ, რა თქმა უნდა, მაგას არავინ არ ითხოს მაგის ანაზღაურებას, მაგრამ მის რაც დაზიანდა სახლში, ხო, ოჯახებში კედლებია თითქმის 90%-ზე დასრულებული, ხო, ოჯახებში ტექნიკა იყო დაზიანებული, გავეჯია დაზიანებული და სავარაუდოდ უნდა მოხდეს ამის ანაზღაურება, ხო, ეხლა ეს ხალხი ცოდოა, როგორ ეხა ყველაფერი იმ ოჯახს მე რომელსაც ვაუბრობ, ხო? იმ ოჯახს ფაქტობრივად ყველაფერი გაუნადგურდა, მთლიანად ოჯახი გარეთ დარჩა. თქვათ რომ ვინ არის ეს ოჯახი, რომ თქვათ ალბათ მე არ ვიცნობ ამ ოჯახს, სიმართლე გითხრათ, ხო, შემთხვევით მე უბრალოდ იმ პერიოდში, როდესაც სტიქია დაიწყო, ვიყავი თბილისში, ინტერნეტით ვადევნებდი თვალყურს და იმ წუთას დავჯექი მანქანაზე, წამოვედი ხაშურში, სურავში და დილიდანვე ჩამოვედი, თუ არა მივედი პირველი ამ ოჯახთან. თუმცა იქ ჩემი ოჯახის დაზიანდა, ჩემთან აჭიროდა წყალი და დაიწყო, მაგრამ უბრალოდ ეს იმდენად ძიმე საყურებელი იყო, რაც ხდებოდა, რომ პირველი რაც გავაკეთე, ჩამოვედი, მივედი იმ ოჯახთან და იქიდან დაიწყო უკვე ამ ოჯახთან ურთიერთობა, თორემ მე არ ვიცნობ ამ ოჯახს ამ ფონზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობას და აქვე გკითხავთ, თქვენ მიიღებთ თუ არა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე მონაწილეობას, გეგმავთ თუ არა და რომელი პოლიტიკური პარტიის შეხედულებში გაიზიაროთ? ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში აუცილებლად მიიღებ მონაწილეობას, ოღონდ ჯერ გაურკვეველია რა სტატუსი მექნება, ვიქნები მერობის კანდიდატი, გამგებლობის კანდიდატი, თუ დღეს გუშინ გავრცელდა კიდევ ახალი ის, რომ შეიძლება რაღაც ადრო შეერო იყოს. აუცილებლად მიიღებ მონაწილეობას, როგორი სტატუსი არ უნდა იყოს, მე იქნება თუ საკრებულოსა გამგებლობის გამგებელი, აუცილებლად მიიღებ მონაწილეობას, რაც შეეხება პარტიას.
აი ხლა მაქვს მოლაპარაკებები და დაახლოებით ერთ კვირაში მე ზუსტად გავამხელთ ჩემს საამალო გეგმებს. დიდი მადლობა, წარმატება მინდა გისურვოთ. რამაზ ნოზაძე პასუხობდა კვირისელობის პირველი ბლოკის კითხვებს. არ გადართოთ მეორე ნაწილში უკვე შემოგვერდება გუბერნატორის მოადგილე სიმონ გულედანი, რომელიც ასევე ხაშურის მუნიციპალიტეტში განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრებს. დროებით.